მონაწილეობისთვის და ჩვენ ახლა მოვისმენთ დაჩიც აგურიას შეფასებას და კომენტარს და განმარტებას უფროსწორად საქართველოს რკინიგზის პრესსამსახურის უფროსია ჩვენთან პირდაპირ ეთერში. დაჩი, მოგესალმებით, გმადლობთ რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საზოგადოება ელოდება განმარტებებს. მოდი დავიწყოთ თანმიმდევრობით, რაც ამ საკითხს ეხება, ინფრასტრუქტურის რეკონსტრუქცია და ზოგადად ინფრასტრუქტურის მორგება ხდება იმისთვის, რომ ამ მატარებელმა ჩვეულებრივად იმგზავროს საქართველოს რკინიგზაზე. შეგიძლიათ განგვიმარტოთ, რისთვის ხორციელდება ეს ინფრასტრუქტურული სამუშაოები? დიახ, ნუ მე პირველ რიგში მინდა რომ გამოვეხმაურო შინაარს ამ განცხადებისა, საიდანაც მას დაიწყეს და ააგორეს ეს სკანდალი, რომ თითქოს შემოდის მაგას მატარებელი საქართველოში, რომელიც გვირაბში ვერ გაეტევა. Ეს იყო წარმოუდგენელი სისულელე და ცრუ ინფორმაცია, ეს არის ტყუილი ინფორმაციის გავრცელების მცდელობა. ფიზიკურად შეუძლებელია, რომ კომპანია შტადლერ, შვეიცარული ერთ-ერთი ლიდერი კომპანია, აწარმოებდეს ისეთ მატარებლებს, რომელიც სარკინიგზო გვირაბებში ვერ გადის. ეს არის ისეთი სისულელე, რომ უბრალოდ ამაზე კომენტარის გაკეთებას ჩვენ არ ვაპირებდით. Მაგრამ სამწუხაროდ მოგვიხდა, იმიტომ რომ ნუ ამ ადამიანებმა შეძლეს თავიანთი სიცრუით მთელი საზოგადოების შეცდომა. დაჩი, აი სიმაღლეზე კეთდებოდა აპელირება იქ დენის მიწოდების ხაროზე და ასე შემდეგ და შეგიძლიათ ეს გაგვიმარტოთ. აი დღეს მაგალითად ეს მატარებელი შეძლებს გავლას. ძალიან უსუსურია, დიახ, კი ბატონო, მოგახსენებთ რა? ეს არის ძალიან უსუსური არგუმენტები, ეს არის ცრუ ინფორმაციები, რომლითაც რაღაც თაობრუს ახვევენ მსმენელს. აქ არის ესეთი რაღაცა, რომ მატარებლის გვირაბი, რომელზეც ესენი საუბრობენ, 1970 წელს გახდა ორლიანდაგიანი, თუმცა ერთდროულად ორივე მატარებლის გატარება იმ დღიდან, რაც ორლიანდაგიანი გახდა, მას შემდეგ ერთხელაც არ მომხდარა ეს. ანუ ეს არის დასაბამიდან ესე მოწყობილი ორლიანდაგიანი გვირაბი. მაგრამ მოდით ძალიან გთხოვთ, ნუ შემიყვანთ ამ დეტალურ პოლემიკაში ადამიანთა, რომელსაც არ აქვს წარმოდგენა უბრალოდ ამ სფეროზე. მე უბრალოდ გეტყვით, რომ საქართველოს რკინიგზამ, როდესაც განახორციელა ეს შესყიდვა და გამოაცხადა ტენდერი და ისიც ცრუ იყო ის ინფორმაციაც, როცა ძანებდა, რომ თურმე ტენდერი არ გამოგვიცხადებია, ჩვენ გამოვაცხადეთ ტენდერი და ჩვენი ტექნიკური დავალება შეიმუშავა ამ ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, და სარკინიგზო სფეროში ყველაზე წამყვანმა, ერთ-ერთმა ყველაზე წამყვანმა კომპანიამ, Deutsche Bahn-მა. ჩვენ დავიქირავეთ Deutsche Bahn International-ის ექსპერტები, რომლებმაც შეადგინეს ამ მატარებლის ტექნიკური პარამეტრები. ცხადია, მათთან ერთად ჩვენი ქართველი ექსპერტებიც მონაწილეობდნენ. ასე რომ ეს რაღაცა სისულელეები, რო თურმე მატარებლის რაღაც სტანდარტები ესე არ არის და ისე არის და რაღაცა, ამასთან დაკავშირებით, გარდა იმ ქართველი ექსპერტებისა, რომლებიც ჩვენ კომპანიაში არიან და ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები ყავს საქართველოს რკინიგზაში, თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს რკინიგზა არის და ძალიან დიდი ხნის ისტორიის მქონე კომპანია, გარდა ჩვენი ექსპერტებისა, ამაში ჩართული იყო და ტექნიკური დავალება შეიმუშავა Deutsche Bahn-მა. აქ იყო ლაპარაკი იმაზე. ეს ადამიანი თვლის, რომ ამ Deutsche Bahn-ის ექსპერტებზე უფრო კომპეტენტურია, რაშიც მე პირადად ეჭვიმეპარება და ახლა მის მოსმენისას კიდევ ერთხელ წმუნდები ამაში. და რა ვიცი, მე კი ბატონო, აი ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, აქ ლაპარაკი იყო, აქ იყო ლაპარაკი დაჩი იმაზე, რომ ბოდიში მოიხადონ ტყუილის. კი ბატონო, ამაზეც კითხავთ, ბოდიშთან დაკავშირებითაც კითხავთ. ინფრასტრუქტურული რეკონსტრუქცია და ბაქნის ამაღლება მიმდინარეობსო სპეციალურად იმისთვის, რომ ამ მატარებელს მოერგოსო. შეგიძლიათ გვითხრათ, ეს ინფრასტრუქტურული სამუშაოები რისთვის სტარდება და რა ჯდება? ეს ინფრასტრუქტურული სამუშაოები მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ გასულ წელს ცხრაბაქანი შევარემონტეთ და ზოგან აუწიეთ და ზოგან დაუწიეთ. ეს არის დამოკიდებული იმ მოთხოვნებზე, რომელიც სხვადასხვა სადგურში ხორციელდება. ჩვენ საერთოდ ახალი რკინიგზის სადგურიც ავაშენეთ ბათუმში გასულ წელს კერძო კომპანიასთან ერთად, მაგრამ აქ ხა ყველაფერი ხوار შეიძლება, რომ ხა ვაშადის პარტიის აქტივისტების
miti te vitxde bodes. Echad matu goniat ro deda mitza matir bulu brunaus zalians te bian. Caro cisperia imist kitseba mitzeusta. Auzi am partii is activisteps me tchoro upro seriozul temeps muekidon. Da mati partii ulic ariera mati copili partniori saak ashuli uit nu da itxeben. Da cota upro seriozulat mi udgen aset saak itxebs rada. Iset temeps romlebs armodgen arapt. Cota upro meti sibtxilit muekidon. Da iset ganzxadebs ro sakartvelos inigzam turme matarebeli iqida da tsqalshi gadaqares puli da es matarebeli guirapshi veriulis da turme una idges sadgats es matarebeli. Ai am ganzxadebistvis batonma vashadzem ekha es partiuli aktivisti ar vitsi kha kvitsaobrovda vinari im partiashi magram baton vashadzes me miumartav ro ai im sazogadoebas romelits mat shetsdomashi sheiqvanes da moatques bodishi mouxados tsru informatsiis gavrtselebistvis. Mouhados, bodiși, huilist, irajire, bistui. Ai erti sakit, hei, da, zuste, bami, da, idem, sakartolos, kinik, sakit. Da, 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 uite, ho, ti se ti mata, bodiși, ukacra, da, vasule, pra, ce rog, da, uite, ho, ti se ti mata, reblebi, šedzena, romelic, gabarici, arzis, švajcarul, compania, štadleri, aset mata, reblebi, armoiba, fizicul, da, da, iți, epsu, bro, tra, esi, giviaru, eha, da, gata, mercedes, iskarhanam, da, iți, ho, si se ti. Daci, ești sakit, sminda, gidev, ševehot, sakartolos, kinigzam, agnishnuli, matareblebis, shedzenam, kholod, rusetis federatsiistvis, dakhmarebis, gamo, gadatsqitao, shegizliat, gvitkhrat, rogor mohta, matareblebis, shedzena. Amaze upe metsineba, ro, nu, es aris mati, ragatsa, ar vitsi, nu, es, iseti sisulelea, ro, amaze komentar, zalian khovt, nu gamaketebineb. Rasnișnaus, vihidet, Stadler, Schweizarele, bizgan, vihidet, compania Stadleta, Gavaporme, Helsekruleba, Imitoro, Rusev, Dauhmare, Bodit, nu, S-Setive, Sisulelea, Rogori, Cina Danarceni, Gans HDBB, tu, S-Uprometi, Sisulelea, Aruici. Alba Tamaze, una Wimgelot, Romeli Upro, Didi Sisulelea, Prezi, una Gadaucet. Upro didi sisulele romeli ikneba imistvis da albatori vashadze albat mere bolo shekitvas dagisvamt rodis gaivlis gaivlis es matareblebi gvirapshi rodis gaivlis es ikneba chem bolo shekitva rat sheekheba bodish ar vitsi es matareblebi diakh diakh ki batono es matareblebi ivlisis dasatsqishi dakhlobit 10 ritsvamde ukve sakartveloshi shemova. Man unda specialuri, așa cum ați reglementat, datgenili, carcoul samușaubi, unda mohtes gaiaros, unda mohtes șemot, mai matareblis, nu ar beuri detalii, da, am ieșit, ce în vara udoptru, sadrat, iulisis bolodan, ikneba mimoslași, me minda, oela i madamia, visat uharia, am cornist armateba, visat uharia, isro, sakartveloși, zustati se tivo matareblebi, rogorit, Șveicaria, și aie hamțutas. Am sahurebam, gzaureb, sa eham, tuta schedan, curihi, lozana, sunt gzaurebi, Stadler Kishi, zusta tise ci romelic, sakartveloshi ikneba, ezari zusta tise tive matarebeli romelic, austriași, am sahureba, austrie, gzaureb, se venidan, Salzburg și tugneba, od koro im gzaurot, shegidzliat, aia se tocne, tu zuri zgada ihti, tu pro, ezari skide upro magali standardis, igiue mașudze upro iapiani matarebeli, smudzraobs, ezari skide upro magali klasis matarebeli, ezari. Ძალიან მაღალი კლასის მატარებელი, რომელიც ჩვენ საქართველოსთვის შევიძინეთ და ეს განვახორციელეთ. Თამამად შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც ბატონი ვაშაძე იყო ხელისუფლებაში, ასეთი დონის მატარებლის შეძენაზე მათ არც კი უფიქრიათ და არც კი უოცნებიათ. Და მანამაც ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ესეთი დონის შვეიცარული ხარისხის მატარებელი ევროპული სტანდარტების შესაბამისი, რომელიც სრულად მორგებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ეს არის ზუსტად იმ სტანდარტის და იმ მოთხოვნების, რომელსაც ევროდირექტივები საქართველოს უყენებს, აი ესეთი მაღალი დონის მატარებელი. Რო აღარა გვაქვს სამწუხაროდ, გმადლობთ. Tbilisi da Batumis mimartulebit moemsakhureba. Gmadlobt dachi pirdapiri chartvistvis. Da Baton Vashadzes kidev tanavugrznob. Tana ugrznot, ro mizda samtsukharot, es matarebeli autsileblad gaiulis, imtoro sheuzlebelia standardis, sheusabamo matarebeli atsarmoebs Stadlerma da plus chvens aseti matarebeli sheuizinot, es ubralo sheusabamo aris da batoni vashadzis da samtsukharot, es matarebeli autsileblad gaiulis. Madlob dachi, ro agar gvaqs samtsukharot. Olgan miwa, sadats saciroa da imedi maqs rom tsiredi sindisi main sheatsukhebt mat da bodis moixtian im sitsruistvis, rasats teli dghis ganmavlobashi avtselebden es პარტიული აქტივისტები. Გმადლობთ და ვნახოთ რა გაგრძელება იქნება იმას, რაც ორივე მხარესგან ჩვენ აქ მოვისმინეთ. დაჩი ცაგურია, რკინიგზის, საქართველოს რკინიგზის პრესსამსახურის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი, მანამდე კი გივი კუბლაშვილი, ახალი საქართველოს წარმომადგენელი. Ნახოთ როგორ განვითარდება მატარებლის და გვირაბის